Ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმეზე მოწმის სტატუსით ანალიტიკოსი არჩილ გამზარდია სამართალ დამცავები და გიორგი მამალაძის მძღოლი დაიკითხებიან. საქალაქო სასამართლოში პროცესი დღეს ბრალდების მხარის მოწმეების დაკითხვით გრძელდება. სანდრო თოდაძე გვეტყვის, როგორია მხარეთა პოზიციები, რას ამბობენ პროკურორი და ადვოკატები. ეთუნავით რომ ხარაების პოზიციებს გაგაცოთ, ამდე გეტყვით რომ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა ექსპერტ არჩილ გამზარდიას დაკითხვა, მან სასამართლოს ჩვენება იმ ინფორმაციასთან დაკავშირებით მისცა, რომელიც საკუთარი Facebook-ის გვერდზე დეკანოს გიორგი მამალაძის დააკავებამდე ცოტა ხნით ადრე გაავრცელა. საუბარი ეხება არჩილ გამზარდიას ინფორმაციასა და ვარაუდებს, რომლის შესახებაც ის წერდა და მის პუბლიკაციებში ასე ვთქვათ ნახსენები იყო, რომ იგეგმებოდა არა შორენა თეთრუაშვილის, არამედ უშუალოდ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ლიკვიდაცია. პროცედურულ რაღაცა დეტალებზე ვერ ვისაუბრებ, რომ ის ფორმატიდან გამომდინარე, თუმცა ხაზს გავუსვამ იმას, რომ მიმდინარეს ხდომა, ეს არის დეკანოზი, დაკავებული დეკანოზის მხრიდან შორენა თეთრუაშვილის შესაძლო ლიკვიდაციის თემა. პირადად ჩემი მოსაზრება, არც ერთი არ ემყარებოდა ამ თემას. პირადად ჩემი პოზიციაა, რომ თეთრუაშვილი თუ პატრიარქის ქორეპისკოპოსი, რომელზედაც ასევე ვრცელდება ინფორმაცია, რომ მზადდებოდა ლიკვიდაცია, შეიძლება იყოს მოტივირებული ერთადერთი მიზეზი, ეს შეიძლება იყოს მხოლოდ პატრიარქის ლიკვიდაციის ინტერესი. რა შეეხება უშუალოდ დღევანდელი პროცესის დეტალებს, ბრალდების მხარის ინფორმაციით დღეს სასამართლოს ჩვენებას მისცემს ასევე მოწმეები, სამართლდამცველები, რომლებიც უშუალოდ მონაწილეობდნენ საგამოძიებო მოქმედებებში, ასევე დაიკითხება მოწმე, რომელმაც დაკავებამდე ცოტა ხნით ადრე ბოლოს აეროპორტში ნახა დეკანოს გიორგი მამალაძე და ასევე ბრალდებულის მძღოლი, ასევე ადვოკატების ინფორმაციით დღევანდელი პროცესის დაწყებამდე მიხეილ რამიშვილმა განაცხადა და ისაუბრა იმ სარჩელთან დაკავშირებით, რომელიც აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით არის წარმოებაში, როგორც მიხეილ რამიშვილმა განაცხადა. ორ სარჩელზე არის საუბარი, ერთი შეეხება უშუალოდ საპატრიარქოს იურისტის ედიშერ ქარჩავას წინააღმდეგ მის მიერ შესაძლო პატივისა და ღირსების შემლახავი სახელის გახმაურებისთვის სარჩელს, რომელიც თბილისის საქალაქო სასამართლოშია და ასევე ამავე ბრალდებით სარჩელი შევიდა სააპელაციო სასამართლოში დაცვის მხარის ინფორმაციით, რომელიც შეეხება მაღალი თანამდებობის პირების პოლიტიკოსების მხრიდან ბრალდებულ დეკანოზის მიმართ ცილისწარბლული განცხადებების გაკეთებასთან დაკავშირებით. ერთ-ერთი ასეთი პირი არის გიორგი კვირიკაშვილი, საქართველოს პრემიერი, რომლის წინააღმდეგაც თბილისის სააპელაციო სასამართლოში არის სარჩელი შესული. ისევ გაგრძელდება ბრალდების მხარის მტკიცებულებების გამოკვლევა. უნდა დაიკითხონ მოწმეები, რომლებიც ისაუბრებენ სხვადასხვა ფაქტობრივ გარემოებებზე, მათ შორის არიან ესენი მამაოს ბრალდებულის მძღოლი, მისი მეგობარი, ასევე ადამიანი, ვისაც გველიშხამს თხოვდა ბრალდებული 2016 წლის საფულის თვეში და გამომძიებები, რომლებმაც ჩაატარეს სხვადასხვა საგამომძიებო მოქმედებები. არჩილ გამზარდია დაიკითხა, რა ინფორმაციას ფლობდა ის და განაცხადა დაკითხვის, რომ საიდან ფლობდა, როგორ ფლობდა ამ ინფორმაციას. ორი სამოქალაქო სარჩელი დაიწერა პატივის ღირსების შელახვისთვის და მორალური ზიანის ანაზღაურებაზე. ერთი ეხებოდა ედიშერ ქარჩავას, გარკვეული შენიშვნების მიღების შემდეგ მიღებული იქნა სასამართლოს მიერ და ზუსტად ანალოგიური მოთხოვნით, ანალოგიური შინაარსით ხელისუფლების მაღალი ჩინოსნების მიმართ მოთხოვნა იგივე პატივისა და ღირსების შელახვასთან დაკავშირებით სასამართლომ არ მიიღო. ექვსი პირი არის, რომლის მიმართაც ვითხოვთ პატივისა და ღირსების შელახვის ცნობების უარყოფას და ერთ-ერთი არის პრემიერ-მინისტრი ბატონი გიორგი კვირიკაშვილი. თბილისის საქალაქო სასამართლოში ეგრეთ წოდებული ცენდის საქმის არსებითი განხილვა დახურულ რეჟიმში მიმდინარეობს. დღევანდელ პროცესზე ბრალდების 10 მოწმე დაიკითხება. მადლობა, დახურული სხდომის დეტალებით სანდრო თოდაძე გვერდებოდა.